ქართული ოცნების მხარდამჭერი აქცია საბერძნეთში, ათენში მცხოვრები ქართველები და კოალიციის მხარდამჭერები აგიო კონსტანტინოს ეკლესიასთან შეიკრიბნენ. შეხვედრა ერთ საათს გაგრძელდა, მოქალაქეებს განემარტათ საკუთარი უფლებები თუ როგორ უნდა შეძლონ მომავალ არჩევნებში ხმის მიცემა. საინფორმაციო მიტინგის დაწყების წინ აქტივისტთა 20-წლიანმა ჯგუფმა შეერდროვა ხელმოწერები ქართული ოცნებისა და პირადად ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ დაწყებული კამპანიის შეწყვეტის მოთხოვნით. შეერდროვდა ათენში მცხოვრები საქართველოს მოქალაქის 2100 ხელმოწერა, რომელიც ფოსტით გადმოიგზავნება თბილისში. საათაშვილის არჩევანი რო იყო, კიდე თუ არა, უნდა ქონოდა კანონიერად პასპორტი და ყველაფერი. პასპორტი, ჩამოსვლის პასპორტი, ჩამოსვლის პასპორტი. რომ ჩამოხვედი საქართველოდან აქ. მისი უნდა ქონოდა და 1000 კანდრონი გააგე. მაინც გინიზა, მაინც შევედი. ხო, მიეცა. ვი? საათაშვილი? არა, არა. არა, ვისაც გიდათ, მე არ გეძებ. არა, მე ისე შევიდეთ. ვი? მე უნდა გამოდი. საათაშვილი, არა. არა, საათაშვილი. არა, არ გიდა, ჩვენ არ გიდა, არ გიდა, საათი, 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 საათი